მსგავსი ტრაგედიის გადატანას არავის. ერთსაც კი არ უსურვებ. ჩილაშვილების ოჯახს 7 თვის გოგონა გარდაეცვალა. პატარას მაღალი ტემპერატურა ჰქონდა, მაგრამ მშობლები იმდენად ღარიბები არიან, რომ ვერ შეძლეს ბავშვის საავადმყოფოში წაყვანა. ექიმისთვის ჩვენება და მედიკამენტების ყიდვა. წარადგენენ გარდაცვლილ შვილს ახალგაზრდა დედა და მამა, რომლებიც ძიმედ არიან დაავადებულნი და ვერ იზრუნებენ საკუთარ თავზე. მათაც და მათ ორ შვილსაც 70 წლის ბებია ნუნუ უვლის, მაგრამ მისი პენსია და სოციალური დახმარება ძლივს ყოფნის საკვებისა და პამპერსის საყიდლად. 5 წლის შოთიკო და 3 წლის ბადრი ვერ ლაპარაკობენ. შოთიკოს გულის მანკი აქვს. უმცროს ბადრის ფრჩობის საშინელი შეტევები უეცრად გაშავდება და უგონოდ ვარდება. საჭიროა ბავშვების გამოკვლევა და დაუყოვნებლივ მკურნალობის დაწყება. არ დაუშვათ ტრაგედიის განმეორება. ბავშვები არ უნდა დაიხოცონ უფროსების უსახსრობის გამო. ოჯახი მოგმართავს ჩვენ, როგორც უკანასკნელ იმედს. საუბარია ორი პატარა ბიჭის სიცოცხლეზე. მათ სასწრაფოდ სჭირდებათ დახმარება, რაც ჩვენი მხარდაჭერის გარეშე შეუძლებელია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.